ახლა გაიგებ, რატომ ვერ იტანს ტვინი ცვლილებებს. დავიწყოთ იმით, რომ მან მტკიცედ იცის, რომ თუ გააკეთებს ამას, მიიღებს იმას და თუ გააკეთებს იმას, მიიღებს ამას. ეს გზა მისთვის ნაცნობია. ამიტომ როგორი დამაზიანებელიც არ უნდა იყოს ნაცნობს, ანუ მარტივს ირჩევს. ახალი გზა ნაცნობი რო გახდეს, განმტკიცებას მოითხოვს, განმტკიცება ენერგიის დამხარჯვალია და ენერგიის დამხარჯვალი რამეები ტვინისთვის სირთულედ აღიქმება. თვალი რადგან ინსტინქტურად სულ მარტივზე უჭირავს, რთულისკენ რო გამოახედო, იოლი საქმე არ არის. გარდა ამისა, ძველ ჩვევებს თან ყოველთვის ახლავს გარკვეული ჯილდო. მაგალითად, შფოთვის დროს ტკბილეულის ჭამით სიმშვიდეს იღებ. საქმის გადადებით და სერიალის ყურებით საქმით გამოწვეულ უსიამოვნო განცდებს თავიდან ირიდებ და მომენტალურ სიამოვნებას იღებ და ასე შემდეგ. და რაც უფრო დიდი ხნის განმავლობაში აკეთებ ამ ყველაფერს, ტვინისთვის მით უფრო აუტანელი ხდება ცვლილება. აი ზუსტად ამის გამო არის საჭირო, რომ შენთვის ახალი სასარგებლო ცვლილებები მოთმინებით განამტკიცო. გარკვეული დროის განმავლობაში ის ნაცნობი გახდეს და უფრო მეტიც ყოველთვის, როცა ახალი გზით მოქმედებას გადაწყვეტ და იმოქმედებ, საკუთარი თავი დააჯილდოვო და მერე ახალ გზას ტვინი ისევე შეიყვარებს, როგორც ძველი უყვარდა მანამდე, ან უფრო მეტადაც კი.